დღეს გადაცემაში ნახავთ. ჩემალი ველოდებაა დაწებული მაგ ნარდი. ბაბუ, ვერ ხედავ. ბაბუ, ვერ ხედავ რომ გაკვეცილი მაქვს. ხოდი გამოთილეღა. უკაცრავად. როგორ ბძანდებით? სადაა ბძანება, ბიჭო? 3 მილიონი დავჭი ქვეყანაში. სადაა ბძანება? გულის პრანჭვის მედიკამენტი ჩემი შექმნილია. ხო, მაგრამ გულის წამალი ხო არსებობდა ბატონო გურამ? გულის კი, მაგრამ გულის პრანჭვის პატენტი მე მეკუთვნის. ნიშო, ახლა ხოდიში ჩავაყოლოთ. რაღაცა ცოტა ნერვიულობ ხო იცი? ე, კანგი რა კუკუჩე, რა განევიულებს თო აქ ხვენი? რავი, რომ მოვლენ რა უთხრა ეს? რა უნდა უთხრა და გამარჯობა პირველად, ო შემოდის, ულამაზესი მანდი ოსტადი, გამარჯობა მიესამე. რა მოვლენ? შენ თუ გემიოსი არის, ო მე ვიყო უკანასკნელი.